ეკა, ჩვენ პირველ პოდკასტში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ თეგეტა ჰოლდინგმა წამოიწყო კამპანია საგზაო მოძრაობის კულტურის ამაღლებასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ამას შეუერთდა თეგეტა მოტორსის და ჩვენც აგერ სიამონებით გავხდით ამ პროექტის თანამონაწილეები. ძალიან სასიხარულო წამოწყება, რადგან უსაფრთხოება არის ყველასთვის მნიშვნელოვანი და განსაკუთრებით ამ პერიოდში, როდესაც მობილობა აქტიური ხდება, ყველა გადავადგილდებით, გვინდა სახალისოდ გავატაროთ ეს საზაფხულო არდადეგები და ოჯახთან თუ მეგობრებთან ერთად დასამახსოვრებელი იყოს ეს მგზავრობები. ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ გავეცნოთ და ჩვენ ერთობლივად შევეცდებით მაქსიმალურად გავაცნოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ის ოქროს წესები, რაც ჩვენი და თქვენი უსაფრთხოებისთვის არის მეტად მნიშვნელოვანი. იგი ნამდვილად, როგორც ეკამ აღნიშნა, გადატვირთულია ახლა ამ პერიოდში მაგისტრალები. ეს არის შუა ზაფხული, როდესაც ვიღებთ ამ ვიდეოს და იმიტომ მოგიწოდებთ ამისგან და ჩვენ გაგიზიარებთ ჩვენ რჩევებს, თუ როგორ უნდა მოვამზადოთ ავტომობილი ისე, რომ ჩვენი მგზავრობა იყოს მაქსიმალურად უსაფრთხო. და მოდი ეკა დავყოთ პუნქტებად ჩვენი რჩევები და მივყვეთ, ვთქვათ, დავიწყოთ საბურავებით, გავუზიაროთ მაყურებელს თუ რანაირი საბურავი უნდა ეყენოს ავტომობილს, რომ ის მაქსიმალურად უსაფრთხოდ გადაადგილდეს ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე. შენ დათა ბრძანდები ექსპერტი ამ საკითხების, განსაკუთრებით ტექნიკური საკითხები არის შენი ყოველდღიური ნაწილი, მაგრამ მე შევეცდები რაღაც ჩემი გამოცდილება თუ მიღებული ცოდნა, ასევე შენთან ერთად მივაწოდე ჩვენს მაყურებელს და საბურავებზე აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ვადა გააჩნიათ საბურავებს კონკრეტული, გამოშვების თარიღი მინიშნებულია თავად საბურავზე და ასევე არის ზაფხულის თუ ზამთრის საბურავები, ხო? კი, რა თქმა უნდა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენთან გავრცელებული პრაქტიკაა მეორადი საბურავების ხმარება. ეს უფრო ალბათ გამართლებული იყო ადრეულ პერიოდში, როდესაც ქონდა მხოლოდ ბრენდული ახალი საბურავები და საკმაოდ თანხებთან იყო დაკავშირებული ამის შეძენა და ბევრ ადამიანს არ შეეძლო ეს, მაგრამ ახლა საბედნიეროდ ბაზარზე გვაქვს საშუალო ფასის საბურავები, რომლებიც ფასისა და ხარისხის ღირსეულ შეფარდებას გთავაზობენ და რა თქმა უნდა ჯობია კონდეს ახალი საბურავი ავტომობილზე და თავი ვიგრძნოთ უსაფრთხოდ გადაადგილებისას, ვიდრე რაღაც გაურკვეველი წარმომავლობის მეორად საბურავს ხმარობდეთ. და აქვე ალბათ შეიძლება რომ განვავრცოთ ეს თემა საბურავების ყოვანებაზე, როგორც აღნიშნე, ვისაუბროთ საბურავების ცვეთაზე და საბურავებში სწორ წნევაზე, როგორ შევარჩიოთ სწორად წნევა საბურავში. კი, და ზაფხულის და ზამთრის საბურავს დავამატებ, არის ასევე სხვადასხვა სეზონის, ხო, ჩვენ ზოგჯერ იმის გამო რომ ნაკლები დანახარჯი გავიღოთ, პიტულობ საბურავს, რომელიც ზამთარში და ზაფხულშიც გამოგვადგება, მაგრამ კარგი იქნება თუ შევძლებთ და ზაფხულის საბურავს ცალკე შევიძენთ, ზამთრისას ცალკე. ამით უსაფრთხოებას უფრო უკეთ დავიცავთ, იმიტომ რომ თითოეული მათგანი გამპირობებულია სხვადასხვა მეტეოროლოგიური პირობებისთვის, კლიმატური ფაქტორებისთვის და რასაკვირველია, ზაფხულის საბურავი უკეთ გვიცავს ზაფხულში და ზამთრის ზამთარში, ხო? და ცოტაც ნაკლებია და მრავალი წლის განმავლობაში გამოვიყენებთ ორივე მათგანს. კი, ზუსტად ამიტომ ქვია საფული საბურავი, ზაფხული საბურავი და ზამთრის საბურავი, ზამთრის საბურავი. წეგან შენ ახსენე საბურავის ასაკი და მოდი მაყურებელს აუხსნათ, თუ როგორ ზეგავლენას ახდენს ასაკი საბურავზე. ანუ რაც უფრო ძველია საბურავი, მისი სტრუქტურა იწყებს შრობას, უჩდება თვითონ საბურავს ზედაპირზე მიკრობზარები და ხისტი ხდება, უფრო ასე ვთქვათ, მარტივად გასაგებია იყოს ხმება ეს საბურავი და ის აღარ არის უკვე უსაფრთხო და ასეთ მდგომარეობაში საბურავი უნდა შევცვალოთ. საბურავს კი აქვს თავისი ექსპლუატაციის ვადა, მაგრამ ასევე აქვს შენახვის პირობები. საბურავი თუ იყო ცუდ პირობებში შენახული, ან მაღალ ტემპერატურაზე გარეთ, ხო, სისხლში, ხო, ნოტიო ადგილას ეგეც ხომ მოქმედებს. ხო, ნოტიო ადგილას უფრო ინახება საბურავი და თუ არის მზეზე საბურავი დიდი ხნის განმავლობაში, რამდენიმე წლის განმავლობაში, მაგალითად მზეზე რო დავტოვოთ საბურავი, ან რამდენიმე თუნდაც რამდენიმე თვის განმავლობაში, ის უკვე გამოშება უცხოებად, გახმება და აღარ იქნება ვარგისი ასეთ საბურავი და ამიტომ ეს უნდა გავითვალისწინოთ. სხვათა შორის მნიშვნელოვანი ეკოლოგიის ნაწილიც, ხო, უსაფრთხოებასთან ერთად, იმიტომ ტრანსპორტი როცა საუბრობთ, ეს ორივე მიმართულება განსაკუთრებით საბურავს როცა ვეხებით, ცვეთა ამ ძველი საბურავის უკვე ექსპლუატაციიდან გამოსული საბურავის ბევრად მაღალია და ეს ემისიები, რაც იქნება ჰაერში უკვე ჩვენ სასუნთქ სისტემაზე მოქმედებს უარყოფითად და სწრაფად გვიფუჭდება ეს საბურავი, ხო? ამიტომ შეიძლება ვფიქრობთ, რომ ახალს ვიყიდი, მაგრამ გასული აქვს ის პერიოდი, როდესაც უკვე კარგად მუშაობს და უსაფრთხოებას ემსახურება საბურავი, მაგრამ რეალურად ძალიან სწრაფად ცვდება და შეიძლება შედეგი მოიტაროს.
და აქვე აუცილებლად ვუთხრათ მაყურებელს, რომ საბურავს გვერდზე აწერია სრული ინფორმაცია. საბურავის გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ მისი ზომა, სიჩქარის ინდექსი, წლოვანება, ასევე მოჭიდების კოეფიციენტი და ბევრი სხვა რამ. ეს თუ თქვენთვის რთულად გასაგებია, მარტივად შეგიძლიათ Google-ში მოიძიოთ ინფორმაცია, ან შეგიძლიათ მე პირადად მომწეროთ და დაგეხმარებით. კონსულტანტებს დაეხმარებიან, სადაც შეიძლება, ხო? თეგეტას ცენტრებში, ხო, რა თქმა უნდა, კონსულტანტები დაეხმარებიან და ზუსტად აუხსნიან თუ რა და როგორ უნდა მოიხმარონ. მოდი ახლა პროტექტორის სიღრმეს ხომ მნიშვნელოვანია ესეთ პროცესში. ხო, აი, რა თქმა უნდა, ახლა ზუსტად მივყვეთ საბურავის ცვეთაზე ვისაუბროთ. საბურავის ცვეთა თუ ახლა აიხსნით, თუ როგორ უნდა გავიგოთ, გაცვეთილია თუ არა ჩვენი საბურავი, ხო? მოდი უცხოთ მაყურებელს ეკა, ეს რომ ამას თვითონ წარმოებელი გვიმარტივებს ამ პროცესს და საბურავს თავისი პროტექტორის პერპენდიკულარულად აქვს განლაგებული რეზინის ინდიკატორები. ეს ინდიკატორი მაჩვენებელია იმისა, გაცვეთილია თუ არა ჩვენი საბურავი და როდესაც პროტექტორი დავა ამ ინდიკატორამდე, ესე იგი ჩვენი საბურავი გაცვეთილია და ის აღარ ვარგა შემდგომი მოხმარებისთვის და აღარ არის უსაფრთხო. კიდევ უფრო სიღრმისეულად გეტყვით საბურავის ცვეთასთან დაკავშირებით. საბურავი შეიძლება გაცვეთდეს სამნაირად და ამაზე დამოკიდებული არის დიდი მნიშვნელობა აქვს ავტომობილის ნახარს, ეგრეთ წოდებულ რაზვალს. თუ მაგალითად ამას იმიტომ გეუნებით, რომ როდესაც თქვენ ვიზუალურად შეიძლება თქვენ თვითონ დაათვალიეროთ ეს საბურავი და შეხედოთ მარტო გარემ ხარეებს და გეგონოთ, რომ საბურავი კარგია, აი ახლა შემდგომ ჩემ ნათქვამში მივხვდებით თუ რატომ ხსნი ამას. მაგალითად, თუ ავტომობილის ნახარი არ არის სწორი და საბურავები არის გაშლილი, შესაბამისად დატვირთვა მოდის შიდა მხარეს, ხო, ეგა ხო დამეთანხმები და ცდება შიდა მხარეები საბურავის, შეიძლება ჩვენ გარედან შევხედოთ და პროტექტორი იყოს კარგი, ხოლო შიგნიდან გამოუსადეგარი იყოს ეს საბურავი და შეიძლება რაღაცა ცუდი შედეგი დადგეს ამის გამო. დათა, უკაცრავად გერჭირები, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ხო აქვს მნიშვნელობა საბურავი გადაბერილია თუ ნაკლებად დაბერილია, ანუ კი, რა თქმა უნდა, ამასაც აქვს ცვეთაზე მნიშვნელობა, როგორც ნახარს ასევე წნევას აქვს დიდი მნიშვნელობა, შემდგომ ამაზეც ვისაუბროთ. მაგრამ ჯერ აი ეს მეორე ვარიანტი, თქვა შეიძლება ნახარი პირიქით იყოს და დახრილი იყოს საბურავები და გარე ხარები გაგუჩიცოს ამას მარტივად ჩვენ თვითონ თვალით დავინახავთ და მესამე ვარიანტია შეიძლება შიდა და გარემო ხარები იყოს კარგი, მაგრამ გაგუჩიცოს საბურავმა შუაგული. ეს იმას ნიშნავს ზუსტად, აი რომ გადაბერილი ჰქონდა საბურავი, ანუ მეტი წნევა ჰქონდა და დატვირთვა მოდიოდა საბურავის შუაგულზე და ამ შემთხვევაშიც გამოუსადეგარია ჩვენი საბურავი. ამიტომ როდესაც დავიწყებთ ამის დათვალიერებას, ყოველთვის დავაკვირდეთ მთლიან საბურავს და შევაფასოთ ასე და არ შევხედოთ მარტო გარემო ხარეებს. საბურავის გადაბერვა, ანუ წნევის ზომა და ნორმა და იგივე ნაკლები წნევა, ესეც ყოველთვის შესამოწმებელია, განსაკუთრებით როდესაც გრძელ მგზავრობას გეკმავთ, ხო, ქალაქიდან გასულას და ესეც მოქმედებს როგორც უსაფრთხო მგზავრობაზე, რადგან გადაბერილი საბურავის შემთხვევაში მოჭიდება ნაკლებია გზის საფართან. ასევე აზიანებს, ხო, როგორც ვიცით, სხვადასხვა ნაწილებს. კი, შეიძლება სავალი ნაწილი დააზიანოს, იმიტომ რომ გადაბერილი საბურავი, როდესაც საბურავი გვაქვს გადაბერილი, მაგას ზედმეტად ხისტია და შეიძლება ადვილად დავაზიანოთ სავალი ნაწილი. ასევე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ როდესაც დაშვებულია საბურავი, ანუ სათანადო წნევა როდესაც არ გვაქვს საბურავში, შეიძლება მარტივად დავაზიანოთ დისკი, ამ დროს ასევე საბურავი ხურდება ძალიან მალე და სრულ ყველაფერს თავი დავანებოთ. რამდენიმე 100 კილომეტრში ჩვენი საბურავი იქნება გადასაგდები, ანუ გამოაქვეყნა ისე გაცვდება, როდესაც სწორი წნევა არ გვაქვს. ახლა მაყურებელს ალბათ გაუჩნდება კითხვა, თუ სად შეიძლება ეს თავიანთი ავტომობილის წნევები შეამოწმონ. ეს ყველა მანქანას, ყველა ავტომობილს აქვს მაგალითად, კარსულ გამოვაღებთ ზარაზე ეტიკეტი, სადაც ქარხანამ წარმოებელი თვითონ აწერს დასაშვებ ნორმებს, რა წნევაზე უნდა დააყენოთ საბურავები, ან ზოგ მანქანა შეიძლება საბარგულშიც ჰქონდეს ეს და მარტივად შეგიძლიათ ამ ინფორმაციის მიღება აქედან. ვარა და ესეც ხო, ქალაქიდან გასვლის წინ ძალიან მიღებული ფორმა არის, რომ მიიყვანოთ ცენტრში, ისევ და ისევ თეგეტას აქვს ეს მომსახურების ცენტრები, სადაც შეამოწმებენ თავიდან ბოლომდე ავტომობილს, ხო, იგივე საბურავების მდგომარეობას, წნევის მდგომარეობას და სამუხრუჭე სისტემას, რომელზეც უნდა ვისაუბროთ აუცილებლად და სხვადასხვა კიდე უსაფრთხოების ელემენტებს. კი, ნამდვილად. მოდი, მე მგონი ასე თუ ისე გასაგები იყო საბურავების თემა და მოდი აი სამუხრუჭე სისტემა ახსენე და ახლა გადავიდეთ სამუხრუჭე სისტემაზე და რახან ისევ ზაფხულია და გვიწევს მოგზაურობა, რა თქმა უნდა, ჩვენ სამუხრუჭე სისტემას ძალიან დიდი დატვირთვა აქვს, მით უმეტეს როცა მოგზაურობ ჩვენი მანქანა არის დატვირთული
და ყოველთვის დაიმახსოვრეთ, რაც უფრო მეტი ცვეთა აქვს სამუხრუჭე სისტემას, მით ნაკლებად ეფექტურია ჩვენი მუხრუჭი. ამიტომ ჯერ სანამ დაიწყებთ მოგზაურობას, აუცილებლად დარწმუნდით, რომ თქვენი სამუხრუჭე სისტემა არის გამართულ მდგომარეობაში, მიაქციეთ ყურადღება მაგალითად მუხრუჭის დროს, თუ თქვენი საჭე ვიბრირებს, ან მუხრუჭის დროს თუ გესმით რაღაც უცნაური ხმები, აუცილებლად მიიყვანეთ სპეციალისტთან და შეამოწმებინეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სამუხრუჭე სისტემა როგორც ხუნდები, ასევე დისკები არის ცვეთადი მასალა და შეიძლება გამოგეპაროთ ეს და რაღაცა ცუც შედეგამდე მივიდეს ეს ყველაფერი. დათა, ხარისხსაც დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან ცვეთა შემოსულია სხვადასხვა ხარისხის, ხო, დაბალი ხარისხის, ახ გესმის რომ ესეთ ფინანსურ საჭიროებებამდე ამისული და დანახარჯებამდე, მაგრამ ყოველთვის ჯობია, ალბათ შენი რჩევაც იქნება, ხო, ხარისხიანი შევიძინოთ, იმიტომ რომ უფრო დიდხანს დაგვიცავს, უფრო რაღაც კანონზომიერად გაწდება, თუ გავუფრთხილდებით ბუნებრივია და ისევ და ისევ ემისიები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან აი ეს ემისიები, რომლებიც იგივე საბურავებისგან თუ სამუხრუჭე ხუნდებისგან გამოიფრქვევა ტრანსპორტში, ხო, არის ისევ და ისევ ჩვენი შესასუნთქი და ეს მნიშვნელოვანია, რომ აი ხარისხსაც მივაქციოთ ყურადღება. კი, ნამდვილად და ჩემი რჩევა იქნება არაზროს დაზოგოთ თანხა სამუხრუჭე სისტემაზე, იმიტომ რომ ეს ეხება ჩვენს და ჩვენს ირგვლივ მყოფ ყოფების სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. ასევე რახან ბოდიშიაკა სამუხრუჭე სისტემაზე საუბრობს, უნდა ვახსენოთ აუცილებლად სამუხრუჭე სითხე. საერთოდ ბევრმა ადამიანმა არის ის, რომ სამუხრუჭე სითხეს აქვს ექსპლუატაციის ვადა და ამას სჭირდება შეცვლა. დაახლოებით გეტყვით, რომ 2-3 წელი აქვს ექსპლუატაციის ვადა სამუხრუჭე სითხეს და ამ ხნის განმავლობაში ის კარგავს თავის თვისებებს და არ არის ეფექტური ჩვენი მუხრუჭი და ამიტომ შესაძლებელია ეს თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ ნებისმიერ თანამედროვე სერვის ცენტრში, მიბრძანდეთ და შეგიმოწმებენ მის მდგომარეობას. ან კიდევ შეიძლება რაღაცა უხეშად ვიხმარეთ მუხრუჭი და გადავახურეთ ჩვენი სამუხრუჭე სითხე, მაგრამ არა აქვს ექსპლუატაციის ვადა გასული და ამ შემთხვევაშიც თუ გადახურდება, ის კარგავს უკვე თავის თვისებებს და აუცილებლად გადახურების შემდეგ, გადადუღების შემდეგ უნდა შეიცვალოს სამუხრუჭე სითხე. აი ესე, რასაც საუბრობთ, ყურადღებით გისმენ, მეც და ჩემთვის როგორც მძღოლისთვისაც ეს ძალიან ღირებული ინფორმაცია არის. ბევრი ალბათ ახალბედა მძღოლი, გამოუცდელი მძღოლიც გვისმენს და მათთვისაც ეს საინტერესო იქნება. და რა კავშირში ეს ყველაფერი უსაფრთხოებასთან? ეხა ჩვენ ვამბობთ თქვა ამ რეცეპტს, მაგრამ მინდა მსმენელმა იცოდეს, რომ სამუხრუჭე სითხე, საბურავები, აი ეს რაც თქვი თვითონ სისტემა სამუხრუჭე პირდაპირ კავშირშია სამუხრუჭე მანძილთან. და რას გულისხმობს სამუხრუჭე მანძილი? ჩვენ როდესაც დავდივართ კონკრეტული სიჩქარით, არ ვიცი ეს 50-60 კილომეტრ/სთ იქნება ქალაქში თუ 100 და 120 ქალაქ-საქალაქთაშორისო გზებზე, როდესაც ავტომობილს ვაჩერებთ, ამას უცებ ხო არ ჩერდება, რა ჭირდება გარკვეული მანძილი. აი ზუსტად მე გეტყვით, ეს არის სამუხრუჭე მანძილი და სამუხრუჭე მანძილი რო იყოს უფრო ნაკლები, ამისთვის გვჭირდება ერთი სიჩქარეც მნიშვნელოვანია, ეს დეტალებში დათა გვეტყვის, მაგრამ გამართული სამუხრუჭე სისტემა და საბურავი, რომ ის მანძილი და დისტანცია, რომელიც წინა ავტომობილთან არის, ფეხით მოსიარულესთან შეიძლება იყოს რაიმე ბარიერთან, ეს სამუხრუჭე მანძილი იყოს კანონზომიერი, უსაფრთხო და უფრო მოკლე. რათა დავირიდო თავიდან შეჯახება, ხო, ამაზე საუბრობ. რა თქმა უნდა, ცოტა მოგვიანებითაც უფრო სიღრმისეულად ვისაუბრებთ ამაზე, მაგრამ ახლა ვეთქვი მაყურებელს, რომ მაგალითად, როდესაც გადავაადგილდებით ჩვენ მაგისტრალზე 100 კმ/სთ, წამში დაახლოებით გავდივართ 30 მეტრს. ადამიანს საშუალოდ მუხრუჭისთვის რეაქციაზე ჭირდება 2 წამი. წარმოიდგინეთ, 2 წამში გაივლის 60 მეტრს და დაახლოებით 100 კმ-დან 0-მდე მანქანის გაჩერებას ჭირდება 40-დან 50 მეტრამდე. უკვე გამოვიდა 110 მეტრი. ესე იგი, რამხელა მანძილი ჭირდება ავტომობილს, რომ ჩვენ დავიწყოთ რეაგირება და შევანელოთ იგი. ეს როცა ყველაფერი იდეალურად გვაქვს, სამუხრუჭე სისტემა გამართული და კარგი საბურავები. და ასევე მძღოლის ყურადღება და რეაქცია არის სწრაფი, ეს ისე. რა თქმა უნდა და საფარის ნორმალური პირობები, ანუ არ უნდა იყოს საფარის სველი, თორე სულ საფარზე ეს სამაგდება და ოთხმაგდება ეს ყველაფერი. და ამიტომ ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, აი ციფრებში გაიაზრეთ ხოლმე, რომ რამხელა მანძილი ჭირდება მიმავალ ავტომობილს, თქვა 100 კმ მიმავალ ავტომობილს, რომ 0-მდე გააჩეროთ ის თავისი რეაქციის დროით და ყოველთვის გაითვალისწინებთ ეს, რომ გადაადგილდეთ უსაფრთხოს.
მოდი ახლა სიცხე სანამ სამუხრუჭე სისტემაზე ვსაუბრობთ და სიცხეზე, აქვე წყლის სისტემაზეც ვისაუბროთ. ამასაც ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ზაფხულობით. შეიძლება ავტომობილს ჭირდეს რაღაცა უმნიშვნელო ხარვე ზიწყლის სისტემაში, მაგრამ ზამთრის პერიოდში ეს ვერ შევამჩნიოთ და ზაფხულში ამან იჩინოს თავი და მიგვიყვანოს სერიოზულ პრობლემამდე, ძრავის გადადუღებამდეც კი. ამიტომ უმჯობესი იქნება სანამ მოგზაურობას დავიწყებთ, თუ სათანადოდ შევამოწმებთ წყლის სისტემასაც, იმიტომ რომ სიცხეში მოგეხსენებათ წყლის მილები, ხმება, შეიძლება გააპაროს წყალი, შეიძლება გაიბიდნოს რადიატორი, ასევე მნიშვნელოვან მიაქციეთ თქვენს სამუხრუჭე უცოდ წყლის სისტემის სითხეს. არ უნდა იყოს შიგნით მხოლოდ წყალი. ეს აფუჭებს წყლის სისტემას, უნდა იყოს ანტიფრიზის და წყლის ნაზავი აუცილებლად, რომ თქვენმა სისტემამ იმუშაოს ხანგრძლივად. თქვენ ამის თანაფარდობა თუ არ იცით, შეგიძლიათ მიგზანდეთ თეგეტა მოტორსის ნებისმიერ სერვისენტში და ამაში რა თქმა უნდა დაგეხმარებიან და გეტყვიან ზუსტ თანაფარდობას, როგორც ჩაასხათ ანტიფრიზი და წყალი, და თქვენი მგზავრობაც იქნება კომფორტული და უსაფრთხო და წვალების გარეშე ჩახვალთ, რა თქმა უნდა, დანიშნულების ადგილამდე, თუ ამ სისტემას მოაწესრიგებთ იდეალურად. ასევე ძრავის ზეთებზე შეგვიძლია ვისაუბროთ. ძრავის ზეთიც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ავტომობილის ძრავისთვის. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ძრავის ზეთსაც აქვს თავისი ექსპლუატაციის ვადა. გარდა იმისა, რომ თვითონ მწარმოებელი გვირჩევს გარკვეულ კილომეტრარს, თუ რა კილომეტრაჟზე უნდა შეიცვალოს ძრავის ზეთი, ასევე შეიძლება ვერ მივახციოთ იმ კილომეტრას, მაგრამ ექსპლუატაციის ვადით გავცდეთ ჩვენ მის ხარისხს, ასე ვთქვათ. მაგალითად, თუ რამდენიმე თვის განმავლობაში მანქანა გაუძრეულად აყენია ან პერიოდულად გავლილი აქვს რაღაც ცოტა მანძილი 10-15 კილომეტრი, უმჯობესია თუ ჩვენ სანამ მაგალითად დავქოქ აქვს ჩვენ მანქანას, აუცილებლად შევცვალოთ ძრავის ზეთი, იმიტომ რომ დიდი ალბათობით შიგნით მოთავსებულ ძრავის ზეთს უკვე თვისებები დაკარგული იქნება და ამით შეიძლება დავაზიანოთ ზრავი. ასევე მნიშვნელოვანია ეკა, რომ ყოველთვის ვამოწმოთ ძრავში ზეთის დონე. თანამედროვე მანქანები ძალიან მარტივად გვაძლევს ამის საშუალებას, იმიტომ რომ მოჩვენებელთა დაფაზე და ასევე ბორტკომპიუტერზე გვაქვს ელექტრო დონის საზომი, მანიშნებელი, ასე ვთქვათ, და მარტივად შეგვიძლია შევამოწმოთ. სხვა შემთხვევაში კვირაში ორჯერ მაინც უნდა გავზომოთ ზეთის დონე, რომ გავახანგრძლივოთ ჩვენი ძრავის მუშაობა. და აქვე ბევრი შეცდომაშია შეყვანილი ამის გამო, შეიძლება მანქანა მოიხმარდეს ზეთს, ანუ წავდეს ზეთს, ან გასდიოდეს და ვამატებდეთ. ამ შემთხვევაში ბევრს გონია, რომ რახან ზეთს ამატებს, არ უნდა შეცვალოს ზეთს, ეს ზეთი არ უნდა გადააცილოს მის თქვათ მომიჭებულ კონკრეტულ ვადას. ანუ ეს ასე არ ხდება. დამატების შემთხვევაში, როცა გიწერიათ შეცვლის დრო, ზუსტად მაგ დროს უნდა შეცვალოთ. ეს დამატება არ აახლებს ზეთს და შეუძლებლად ვერ აიცილებენ ამ ხარჯს დავიდა. კი, ეს არის აუცილებელი რაღაცეები, რაც უნდა გაითვალისწინოთ, რომ ხანგრძლივად მოგემსახუროთ თქვენი ავტომობილი. მოდი ეგა სანამ სხვა პუნქტზე გადავალთ, რო არ გამოგვჩეს ჩვენს მაყურებელს უთხრათ აუცილებელს, რომ ზეთის შეცვლასთან ერთად აუცილებელია შევცვალოთ როგორც ჰაერის ფილტრი, ასევე სალონის ფილტრი. ჰაერის ფილტრის შემთხვევაში, რომ ჩვენ ძრავს ისევ ჩვენ ძრავს გავხანგრძლივოთ ექსპლუატაციის პერიოდი, და სალონის ფილტრი, რომ ჩვენ თავი ვიგრძნოთ კომფორტულად მოგზაურობის დროს. სანათი სისტემა ასევე მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ღამის საათებში ხედავდეს სხვა მძღოლი, ვერჯერ გვინახავს, რომ ცალიფარია კანთებული და იბნევა, შეფოდრი მძღოლი იყო, გონია ან მოტოციკლია, რაღაც სხვა ტიპის ტრანსპორტია და რეალურად ავტომობილია. და მნიშვნელოვანია სანათი სისტემა კონდეს თქვენს ავტომობილს გამართული, ეს იქნება ციმციმები, ეს იქნება ფარები თუ სხვა სანათი სხვა ნატურები, ხო? იმისთვის, რომ ეს არის უსაფრთხო ხილვადობა. ხილვადობა არის ნომერ პირველი განსაკუთრებით. კარგად უნდა ჩანდეთ, რომ შეგვამჩნიონ და საათებში, ეს იქნება დღისით თუ ღამით, ხილვადობა არის უპირველესი და უმნიშვნელოვანესი. და ასევე ეს მნიშვნელოვანია სხვათა შორის, და შენც მაინტერესებს შენი აზრი, აი საჭე გადატანილ ავტომობილებს, მარჯვენა საჭიანები რომლებიც იყვნენ, ამათ ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი დეტალი, მიმართულება, ფარების მიმართულება, და აი ეს
მუშაობდით მაშინ ამ საკითხებზე, ძალიან ხშირად საუბრობდით, რომ მოპირდაპირედ მომავალ, საპირისპირო მხარეს მომავალ მძღოლს ფაქტობრივად აბრმავებს. ხო, ამიტომ აი აქ უნდა გავითვალისწინოთ ჩვენს ავტომობილს ეს სანათი სისტემა სწორად ქონდეს, ხო? დასარეგულირებელი შეიძლება იყოს ხოლმე. უნდა შევამოწმოთ თავისებურად, ანუ მარტო ნათურები არ არის, სავარი შეიძლება ჩვენი ფარები ინთებოდეს, მაგრამ სანათი სისტემა იყოს არეული და სხვაგან ანათებდეს ჩვენი ფარები და სხვა შეუკვნათ პრობლემები. ამიტომ აუცილებლად უნდა შევამოწმოთ ჩვენი ფარების მიმართულება და თუ სჭირდება კორექცია, რა თქმა უნდა, უნდა დავაკორექტიროთ მოგზაურობის წინ. მოდი შემდეგ პუნქტს მივადექით, ისე უნდა ვისაუბროთ რახან მოგზაურობაზე და ზაფხულზეა საუბარი. მოდი ტვირთზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ყველა ოჯახთან ერთად მიდის დასასვენებლად, ბარსათ მთაში და მე აქვს გარკვეული ტვირთი ავტომობილით და მოდი უთხრათ ჩვენ მაყურებელს თუ როგორ უნდა გადაანაწილოს სწორად ეს ტვირთი ავტომობილში, რომ ავტომობილი უფრო კარგად მართვადი იყოს და თან მგზავრების არ დავაზიანოთ ამით და ჩვენს ხილვადობა გქონდეს უკანა საფრთხეში. ო, აი ეს ხილვადობა ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ დავიწყოთ იქით, რომ ტვირთი ყველაზე მძიმე უნდა დავდოთ პირველ რიქში დაბლა და მანქანის ცენტრისკენ მაქსიმალურად. ცენტრისკენ, იგივე ერთია რომ უსაფრთხოება და მეორე წვაა, ნაკლები საწვავი რომ მოვიხმარათ ხო მგზავრობის დროს. და ასევე გვირჩევენ ყოველ შემთხვევაში და ეს გასათვალისწინებელია რომ სალონში არ გვიფიქრია სხვათა შორის რომ სალონში აი ვიცით ხოლმე ხან წიგნის ხან ლეპტოპის ხან რაღაც არ ვიცი ჩემშვილებს ჭადრაკი უყვართ ხოლმე და აი ესეთი ცალკეული ნივთები რომლებიც ერთ შეხედვით უწყინარი ჩანს შეჯახების დროს ან ძიმე დარტყმის დროს ძალიან აი ესეთი ნაღმებს ეძახიან, ჭურვებს. აი ამ ტიპის ჭურვებად შეიძლება მოგვევლინონ, რადგან 50 ჯერ იმატებს ძალა და სიმძიმე ამ ტიპის ნივთების და შეიძლება ავტოავარიამ საერთოდ ზიანი არ მიაყენოს ასეთ დროს არც მძღოლს და არც მგზავრებს, მაგრამ ამ ტიპის ნივთების შეჯახებამ დიდი ზიანი მიაყენეს. ხო, აი წარმოვიდგინოთ ახლა ციგენი, რომელიც თიყდა აქვს, ან ლეპტოპი, ან თუნდაც მობილური ტელეფონი, რომელიც უბრალოდ ისე გვიდევს, ხო, და არ არის ადმე უჯრაში ჩადებული ან ჯიბეში, ხო? შეიძლება აი სწრაფი დარტყმით ზიანი მოგვაყენეს, ხო? და რა თქმა უნდა, ისიც გასათვალისწინებელია, როდესაც ჩვენ საბარგულში ჩავალაგებს ტვირთს, ну, როგორც ეკამ აღნიშნა, ჯერ ძიმე საგნები ქვემოთ დაბლა უნდა განვათავსოთ და მაქსიმალურად წინ, შემდეგ სუბუქი საგნები და ყოველთვის გაითვალისწინეთ, რომ უკანას კამის მისაყუდებელზე ზემოთ არიდოს რაღაც გარკვეული ნივთები, იმიტომ რომ ამანაც ექსტრემალური სიტუაციის დროს შეიძლება დააზიანოს ჩვენი მგზავრი და სულ ამას თავი დავანებოთ, ხილვადობაც არ გვაქვს ჩვენ უკანახედვის სარკეში. ვერ ხედავთ ვერაფერს და ესეც რა თქმა უნდა საფრთხის შემცველია. ასევე ვახსენოთ ზემოთ სახურავზე როდესაც აქვს დამაგრებული ტვირთი, აქაც იგივე პრინციპი მუშაობს და ეს განსაკუთრებით გამოსადეგია ჯიპებისთვის, SUV-ებისთვის და მსგავსი ტიპის ავტომობილებისთვის. იქაც რა თქმა უნდა დაბლა უნდა ანუ ყველაზე დაბალ წერტილში უნდა დავალაგოთ ძიმე საგნები და შემდეგ დავაწყოთ მსუბუქი საგნები და უმჯობესია ვისაც საშუალება აქვს გამოიყენოს აეროდინამიული საბარგული, რომელიც მაგრდება ჩვენს მანქანის სახურავზე. ო, აი ეს ფოთაშერი ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტია, ხე, როდესაც, ну, ხშირია, მეც მქონია ასეთი შემთხვევა, ხო, უკან საქარე მინასა და უკან გზავრებს შორის, აი ეს პატარა სივრცე როა იმის გამოყენებაც რო გინდა, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ უსაფრთხოება ნომერ პირველი და ასევე ხილვადობის საკითხი მძღოლისთვის პირდაპირ კავშირშია უსაფრთხოებასთან. უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არეალი, სარკეები, მძღოლს უნდა ქონდეს აბსოლუტურად თავისუფალი იმისთვის, რომ კარგად მართოს ავტომობილს. კი, ნამდვილად. და მოდი ეკა ერთი მნიშვნელოვანი დეტალი გამოგვჩა და ჩავამატოთ ეხლა. სათადარიგო საბურავზე არ გვისაუბრია, როდესაც საუბრობთ საბურავებზე. ამას არავინ არ აქცევს ყურადღებას, სანამ არ დაჭირდება ეს სათადარიგო საბურავი და შეიძლება წლების განმავლობაში იდოს საბარგულში და გამოვიდეს წყობრიდან, ან გაშრეს რაზე წერ, ან ვისაუბრეთ, გამოშრეს, გახმეს, გაიკეთოს ბზარები და ის იყოს უვარგისი, თუნდაც დაშვებული იყოს. ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში, როდესაც გვჭირდება, უცებ აღმოჩნდეს, რომ აღარ გვაქვს საბურავი კარგ მდგომარეობაში. და რაღაცა დავრჩეთ შუაგზაში ამის გამო. ამიტომ
ყოველთვის შეამოწმეთ ხოლმე სათადარიგო საბურავით, სანამ სადმე გამგზავრებით და გაითვალისწინეთ, რომ ზოგ ავტომობილს აქვს არასრული სათადარიგო საბურავი, არამედ ვიწრო პატარა სათადარიგო საბურავი, ყველას გეკნებათ ეს ნანახი, ალბათ და მიხვდებით, რადგან საუბრობ. ეს საბურავი არ არის შორი მანძილისთვის გათვლილი, ეს არის იმისთვის, რომ უახლოეს სერვისამდე მიხვდეთ და შეაკეთოთ თქვენი დაზიანებული საბურავი და ასევე ამ ვიწრო საბურავს დისკზე აქვს მინიშნებული სიჩქარის ლიმიტი. რამდენით შეიძლება ამ საბურავით მანქანით მოძრაობა და არ უნდა გადააჭარბოთ ამ ლიმიტს არცერთ შემთხვევაში. დაახლოებით რამდენია რომ უთხრათ? 80 კილომეტრი, 60-80 კილომეტრი აწერია ხოლმე ასეთ საბურავებს და აუცილებლად დაიცავით ეს წესი, იმიტომ რომ ის არ არის გათვლილი იმ დატვირთვებზე, როგორც დიდი საბურავი და მით უმეტეს იმ პერიოდში სავარაუდოდ თქვენი მანქანა დატვირთული იქნება და მეტი დატვირთვა წავა ამ საბურავს. დათა, ფიქრობ ძალიან სასარგებლო რჩევები მიეცი ჩვენს მაყურებელს და სრულფასოვნად ისაუბრე იმ ტექნიკურ მახასიათებლებზე, საჭიროებებზე, რაც ჩვენს ავტომობილს სჭირდება გამგზავრებამდე. ეს არის ერთი მიმართულება, მაგრამ უსაფრთხოება, ადამიანის ქცევა, ეს არის ასევე მნიშვნელოვანი ნაწილი იმისთვის, რომ ის საბურავი, რომელიც გამართულია, წნევა ზომიერად აქვს, სამოხრუჭე სისტემა გამართულია და სანათე სისტემა, ყველაფერი არის წყობში მოყვანილი, მე როგორც მძღოლმა და თქვენ როგორც მძღოლებმა ეს ტრანსპორტი გამოვიყენოთ უსაფრთხოდ. ამისთვის არის მნიშვნელოვანი შევიკრათ უსაფრთხოების ღვედი, სიჩქარის ლიმიტები დავიცვათ, გადაღლილი არ დავსხდეთ საჭესთან. გზავრობის დროს არ აქვს მნიშვნელობა, ქალაქში იქნება თუ ქალაქ გარეთ, აუცილებლად ვამგზავროთ ჩვენი ბავშვები სამგზავრო სავარძლებით. ჩვენ პატარა შვილები ყავს ხო და ეს გამოცდილი ეს პერიოდი გვაქვს, როდესაც სხვადასხვა ზონის და წონის მიხედვით ჭირდებათ ხოლმე ბავშვებს სავარძლები და აუცილებლად ეს თემა, რაზეც თანხის დაზოგვა არ ღირს, ბევრს უთქვია რომ ძვირი ღირს, ვთქვათ, ბავშვის სავარძელი და იმიტომ არ მაქვს მანქანაში, მაგრამ ბავშვის სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე ძვირფასი ვიცით, რომ არაფერი არ არის და აუცილებლად უნდა გქონდეს ბავშვის სავარძელი, როდესაც გადავაადგილებით ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე. და ღვედები, უსაფრთხოების ღვედები, ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ამ საკითხებზე შემდეგ პოდკასტში უფრო დაწვრილებით, მაგრამ ახლაც გვინდა შეგახსენოთ, რომ გამგზავრების წინ აუცილებლად, როგორც წინა მძღოლს და მგზავრს ჭირდება ღვედი, ასევე ჭირდება უკანა მგზავრებს უსაფრთხოების ღვედები. ბავშვის სავარძლის დამაგრების მნიშვნელობა და საჭიროება ესეც ძალიან გასათვალისწინებელია იმისთვის, რომ უსაფრთხოთი არ ვინ თქვენმა შვილებმა და ყველა ის წესი, რაზეც კანონი გვაფრთხილებს, რაზეც არ გვაფრთხილებს კანონი, ჯერ არ არის ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ ვიცით საერთაშორისო გამოცდილებით, რომ ემსახურება უსაფრთხოებას, ეს წესები უნდა გამოვიყენოთ და გავითვალისწინოთ აუცილებლად. რა თქმა უნდა, და ამის ერთად ხელი შევუწყოთ ერთმანეთს, დაუცმოთ ერთმანეთს. ზუსტად. და რაც შეიძლება უსაფრთხოთ და მშვიდობიანად გადავაადგილდეთ ფოტოს როგორც მაგისტრალებზე, ასევე ქალაქის ქუჩებში. აი ბოლოს დავამატებდი, რომ კარგ მძღოლად ითვლება ის მძღოლი, რომელიც არა რომელიც მართავს პირველ რიგში დასაკურველია უსაფრთხოთ ავტომობილს, მაგრამ სხვა მძღოლის მიერ დაშვებულ შეცდომას ირიდებს თავიდან და ავტოავარიას პრაქტიკულად ააცდენს, როგორც საკუთარ თავს, ასევე სხვასაც. დამეთანხმები? კი, რა თქმა უნდა. მოდი ეკა დავემშვიდობოთ უკვე ჩვენს მაყურებელს და გვუსურვოთ უსაფრთხო მგზავრობა.